ძალიან მალე საოკუპაციო ხაზზე შეიძლება ფიქსირებული საზღვარი მივიღოთ. ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ავსტრიულ გამოცემა სტანდარტისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. მაია ფანჯიკიძის თქმით, რუსეთის მიერ მავთულ ხლართების გავლების პროცესის შესაჩერებლად საერთაშორისო დახმარების გარდა სხვა საშუალება არ გვაქვს. საგარეო საქმეთა მინისტრისგან განსხვავებული პოზიცია აქვს რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრს. პაატა ზაქარიაშვილის თქმით, ამ ეტაპზე საოკუპაციო ზოლზე ფაქტობრივი საზღვრის გავლება შეუძლებელი იქნება. მისი თქმით, ერთადერთი მექანიზმი, რითაც რუსეთის ქმედებების გაპროტესტება შეიძლება, ჟენევის მოლაპარაკებებია. გამორიცხულია, იმდენად ძლიერია საერთაშორისო მხარდაჭერა. საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა არის კაფიო, კიდევ გაძლიერდება, იმიტომ რომ ეს აშკარად მზარდი არის, აშკარად მეტყველებს ჩანს ეს იმაზე, რომ გაკოუწილად მნიშვნელოვნად შემცირებულია და შეჩერებულია ამ დროისათვის მართლმხართების გავლება და ღრმათო დაწუნებული, რომ საერთაშორისო მხარდაჭერა იმდა ძლიერი იქნება, რომ ეს საფრთხეები აცილებული იქნება თავიდან. ფანჯიკიძის განცხადებას შეფასებები მოყვა საპარლამენტო უმცირესობის მხრიდან. დეპუტატების თქმით, მთავარია დიპლომატიისა და ყველა საერთაშორისო ფორმატის გააქტიურება იმისთვის, რომ რუსეთმა მავთულ ხლართების გაბმა აღარ გააგრძელოს. და საგარეო საქმეთა სამინისტროს საქმიანობა, რომელიც ეპიზოდებში იყო სწორი, ცდილობდა საერთაშორისო მხარდაჭერის მობილიზაციას, რითაც გამოჩნდა, რომ თურმე საჭირო ყოფილა საერთაშორისო მხარდაჭერა და თურმე საქართველო უნდა დარჩეს პრობლემად დასავლეთსა და რუსეთს შორის, მაგრამ აი დღევანდელი განცხადება მეტყველებს, რომ აი ესეთ უზარმაზარი მუშაობა, რომელიც გასწია ჩვენმა დიპლომატიამ, ჩვენმა საელჩოებმა, ჩვენმა დიპლომატებმა, აი ესეთ ერთი ხელის მოსმით, ერთი განცხადებით შეიძლება წყალში გადაიყაროს. სწორედ ამიტომ ამბობდით ჩვენ, რომ რუსეთთან პირისპირ დარჩენ და მისადმი კაპიტულანტური მიდგომები, რომელსაც კონსტრუქციულ სათქმევდა დგევანდელი ხელისუფლება, წლის თავზე აჩვენა, რომ საკმაოდ მძიმე მდგომარეობაა. ამიტომ საჭირო არის სწორედ საერთაშორისო ინსტრუმენტების გამოყენება.